მოგესალმებით, დია ჯიზე მასტერშეფის მონაწილემ და მზარეულმა მარტა ბარამიძემ პრომოუტერი ბიკო ბირბიჩაძე ძალადობაში დაადანაშაულა. ირკვევა, რომ ბიკო ბირბიჩაძე ბოლო წლების განმავლობაში მზეს უმზირასთან თანამშრომლობდა. მარტა ბარამიძის განცხადების შემდეგ მზეს უმზირამ პრომოუტერთან თანამშრომლობა შეწყვიტა. სატელევიზიო სიუჟეტის გასვლის შემდეგ ჩვენ ყისიერად გავწყვიტეთ თანამშრომლობა აღნიშნულ პირთან. ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში ჩვენ ამ ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანები, რომლებიც ვცდილობთ შევქმნათ გარემო, სადაც უსაფრთხოების და თანასწორობის განცდა ექნება თითოეულ სტუმარს. ვალდებულები ვართ ყველაფერი გავაკეთოთ შესაბამისი გარემოს შესაქმნელად. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ ადამიანს, რომელიც ჩვენს სივრცეში ახდენს სოციალიზაციას, ჰქონდეს გარანტირებული განცდა იმისა, რომ მისი უსაფრთხოება ამ ადგილას არ დაირღვევა. სწორედ ამიტომ მივიღეთ აღნიშნული გადაწყვეტილება დაუყოვნებლივ. მზეს უმზირას სოლიდარობას უცხადებს ყველა მსხვერპლს და მიიჩნევს, რომ მხოლოდ სოლიდარობით, თანაგრძნობით და ერთად დგომით არის შესაძლებელი მომავალში ამ თუ სხვა სახის ძალადობის გამორიცხვა. წერია მზეს უმზირას მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. დღეისათვის სულეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.